გამარჯობა. დღეს მინდა წარმოვიდგინოთ ვარჯიშის სახლის პირობებში. ეს არის უკანა სარბენი კუნთის ვარჯიში. ძირითადად, რა თქმა უნდა, ამას აკეთებენ ქალბატონები, თუმცა მამაკაცსაც ძალიან კარგად უხდება აღნიშნული ვარჯიში, ვინაიდან ძალიან მაგრად აძლიერებს უკანა სარბენ კუნთს. ესე ვთქვათ, ვისაც უნდა სისწრაფის მომატება, მაგალითად, ხო, არის სიტყვაზე ან სპრინტერი, ან რაგბისტი, მაგალითად, ან ფეხბურთელი, ან კალათბურთელი, ეს ძალიან კარგი ვარჯიში არის უკანა სარბენი კუნთისთვის და უმატებს სისწრაფესაც. და მაგალითი ამის არის, რომ ცნობილი ტრინიდადელი სპრინტერი კინგსტონ ბლედმანი, რომელიც არის პეკინის ოლიმპიადის ვერცხლის მედალოსანი, 104 მეტრზე სპრინტში აკეთებდა ამ ვარჯიშს. და კიდევ მე ვიცი, რომ ამერიკელი ძიუდოისტი ქალბატონი კაილა ჰარისონი, რომელიც არის ოლიმპიური ჩემპიონი ოგზის თვარსები ლონდონის და რიოსი, აკეთებდა აღნიშნულ ვარჯიშს. და აი, წარმოგიდგინთ, აი ამ ტრენაჟორს მოჭიდავი ჟგუც ვაბავთ, აი ესე ორივე მხრიდან, და ჩვენ უნდა დავწვეთ ძირს და ფეხით უნდა ავწიოთ აი ეს, და გაჩვენებთ, თუ როგორ კეთება ეხლა ეს ვარჯიში. საკმაოდ დაჭიმა უკანა სარბენი კუნთი, რა თქმა უნდა, ვაბალანსებთ, ესე ვთქვათ, რეზინის წელვადობას. შესაბამისად, ისე უნდა იყოს, რომ არ ძალიან ძნელი იყოს ამის გაკეთება, არ ძალიან ჩატე, რომ დაგეჭიმოთ უკანა სარბენი კუნთი. და ორი ვარიანტი არის ამ ვარჯიშის შესრულების. პირველი ვარიანტი არის ის, რომ ჩვენ ბოლომდე ვშლით ფეხს, ესე ვთქვათ, ზევით როცა წევთ და ხდება კუნთის სრულფაზიანი მუშაობა, ან მაგალითად 50%-ზე ვაკეთებთ, მაგალითად არ ძალიან ქვევი ჩაგვაკ და არ ძალიან ზევი, და არის მოკლე სტატიკური, ესე ვთქვათ, მოძრაობა. თუ რომელი დატვირთვა არის თქვენთვის, ესე ვთქვათ, შედეგიანი და კარგი, თქვენ თვითონ მიხვდებით ამ ვარჯიშის კეთების დროს. ორივე კარგი არის, როცა სტატიკურ მდგომარეობაში ვაკეთებ და სრულ ფაზას რო ვაკეთებთ, ამპლიტუდა სრულს რო ვაკეთებთ, ორივე კარგია ეს მოძრაობა. და მინდა გითხრათ, რომ ეს გააკეთეთ არა თუ რაოდენობაზე, არამედ დროზე. მაგალითად 20 წამი გააკეთეთ, 40 წამი დაესვენეთ, თითო-თითო ფეხზე გააკეთეთ 4 მისვლა. ძალიან კარგი ვარჯიშია. აი როგორ ამაქვს გამოლი ეს ესპანდერი, მოჭიდავი ჟგუტი სამხარეზე და მეორე მხარეზე, და დაარეგულირეთ ისე, რომ შეძლოთ აღნიშნული ვარჯიშის გაკეთება. მე კიდევ მოგაწოდებ თქვენ ვარჯიშებს სახლის პრობებში. და იმედია, მალე გადავა ეს პანდემია და ყველა დაუბრუნდება თავიანთ დარბაზებს და უკვე ვივარჩევ დარბაზებში. მანამდე კი მოგაწოდებთ მე თქვენ ვარჯიშის სახლის პირობებში.